ჩემი აზრი მითხარით, საქართველოში საფრთხე რამდენად არსებობს ტერორიზმის? ტერორიზმის საფრთხე ჯერ ღმერთს მადლობა არ არსებობს და იმედი გვაქვს რომ კიდევ ეს მორწმუნე ხალხი ბევრია თითქმის საქართველოში ისეთი რომ მაგას არ მიემხრობა, მაგრამ ის ცუდი საუბრები რომელიც ტელევიზიით მიდის ბევრჯერ ანტიისლამურად რომ მიმდინარეობს დიდი თანამდებობის ხალხისა და მე ვემადლიერები ილია მეორის გამოსვლას მაგალითად პრეზიდენტის გამოსვლას ტოლერანტურად ისაუბრეს ტელევიზიაში უსმენ და შესაძლებელია გასო მაგრამ აქ მაგის გავსი რამე არ არის ჩვენ მაგათ ჩვენ ზონაში ჩვენ რაც რომ ხედავ ახ არ არის ჩვენთან და შესაძლებელია რომ იქის რაღაც იმაში პანკიში და იმაში შესაძლებელია რომ იყოს მე არ ვიცი აქ არ არის მაგის საფრთხე არ არის ჩემთვის არ არსებობს და სხვისთვის არ ვიცი ხო საქართველოს ალა პანკის ხომინა რომ მიდიან იქნა გვემუხრებიან აჭარიდან მიდიან იქნა გვემუხრებიან ასევიდან თისევიდან გაი დაშინების პოლიტიკა თუ რაღაცა არ ვიცი გაიგე მაგრამ წარმოიდგინე ახლა მე ტელევიზორში უყურებდი გაიგე სირიაში რომ 200 ბავშვი რომ დაღუპეს სოფლიო არ გამოხმაურებული საფრანგეთში 127 კაცი მოკლეს გაიგე ტერორისტი გაიგე და მთელი სოფლიო ფეხზე დამოდგა არა საიდან უნდა არსებობდეს არაბებს თუ არ შემოუშვით აქ არის არსებობს ტერორისტები რის შემთხვევაში ეწევიან ეს ტერორისტები ტერორს მაგას ხო საფუძველი უნდა თქვენი აზრით რა საფუძველი აქვს ტერორს არ ვიცი ვერ წარმომიდგენია პატარა ქვეყანას რა თუნდა ტერორის რა თუნდა პატარა ქვეყანას ვერ წარმომიდგენია მე ანუ თქვენ ფიქრობთ რომ მხოლოდ დიდ ქვეყნებს ეპრძვიან დიდ ქვეყნებს რა თქმა უნდა დიდი ქვეყნები ჩაგრავენ პატარებს და პატარებს სხვა გზა არ აქვს სოფელში ვერ უძნოთ ვერაფერს და ქალაქის ხალხი ეხლა ჩვენ ქალაქში არ ვართ მაცხოვრებელი ხალხი და მაგაზე რავია მაგისგან შორსა ვარ მაგისგან ვერ კვირი აქ ჩვენთან ტერორისტები არ მოდიან იმათთან ჩვენ არ მივიდოდ არ ვიცი მაგაზე ვერ გეტყვი ფიქრობ რომ ჩვენ ქვეყანაში ამის საფრთხე არ არსებობს მაგრამ ყველა ფრთხილად უნდა ვიყოთ იქინა გამომდინარე რომ ბევრ შემთხვევაში სამწუხაროდ ჩვენი ჟურნალისტებისგანაც ძალიან ცუდი მესიჯები მოდის ამ კუთხით, ძალიან ცუდად აშუქებენ და ეს ერთგვარად საფრთხეს წარმოადგენს, რა თქმა უნდა. მე საფრთხეს ვერ ვხედავ, ნამდვილად ჩვენთან მუსლიმები ცხოვრობენ, მაგრამ ძალიან მშვიდად, ძალიან სტაბილურად, ძალიან ნორმალურად ვითარდება პროცესები.